მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვისაუბრებთ ხარისხზე, ნატურალურ ხარისხზე, მთელ ხარისხზე და ხარისხზე მოქმედებებზე, ერთ წევზე, მრავალ წევზე, ერთ წევზე და მრავალ წევზე მოქმედებებზე, შემოკლებული გამრავლების ფორმულებზე. დავიწყოთ რიცხვის ნატურალური ხარისხით. A რიცხვის ნატურალური ხარისხი A ხარისხად n, ეს არის რა? A გავამრავლოთ A-ზე, გავამრავლოთ A-ზე და ასე შემდეგ. A-ზე გამრავლებული S მოქმედება შესრულებული n-ჯერ, ხო? ხარისხზე მოქმედებებიდან დავიწყოთ პირველი მოქმედებით, A ხარისხად n, გავამრავლოთ A ხარისხად m-ზე. Ანუ A-ს ეწოდება ხარისხის ფუძე, n-ს ეწოდება ხარისხის მაჩვენებელი. Მაშინ აქ ახლა რაც გვიწერია, ეს არის ერთნაირ ფუძიანი ხარისხების ნამრავლი. Ანუ ტოლფუძიანი ხარისხების ნამრავლისას ფუძე იგივე რჩება, ხარისხის მაჩვენებლები იკრიბება. მეორე, ტოლფუძიანი ხარისხების გაყოფისას ფუძე იგივე რჩება, ხარისხის მაჩვენებლები ერთმანეთს აკლდება, ხო? ეს შეკვეცის პრინციპით. როდესაც ესე იგი ჯერ განვიხილოთ შემთხვევას, როდესაც n მეტია m-ზე. Ანუ პირველი მოქმედება მარტივად გასაზრებელია, ახარისხად n ეს არის n-ცალი a თანამამრავლად, ახარისხად m ეს არის m-ცალი a თანამამრავლად და თუ ამას გადავამრავლებ, სულ გვექნება n + m-ცალი a. რაც შეეხება გაყოფის წესს, ახარისხად n გაყოფილია ახარისხად m-თან, რომ წარმოვიდგინოთ შეფარდებათ, ანუ წილადად, მაშინ და n-ი თუ მეტია m-ზე, შეიკვეცება m-ცალი a და დარჩება ახარისხად n - m-ი. მესამე მოქმედება, მესამე თვისება ხარისხის, თუ გვაქვს რაღაცა ნამრავლი ასახარისხებელი, ამისათვის შესაძლოა ცალსაკი ავახარისხო თითოეული თანამამრავლი. Ну, ეს ამის გააზრებაც არ არის ძნელი, რას ნიშნავს AB ხარისხად n, ეს არის AB ნამრავლი, გამრავლებული AB ნამრავლზე და ასე შემდეგ n-ჯერ, ხო? Ну, машин ეს არის n-ცალი A-სა და n-ცალი B-ს ნამრავლი. ამიტომაც ეს წესიც არ არის რთული გასაზრებელი. მეოთხე, თუ გვაქვს წილადი A შეფარდებული B-სთან n ხარისხში, იგივე რაც A ხარისხად n შეფარდებული B ხარისხად n-თან. Ну, ამ შემთხვევაში ცხადია B არ უდრის 0-ს. Ну, ესეც ადვილი წესი არის, ანუ წილადი A შეფარდებული B-სთან n ხარისხში ნიშნავს A შეფარდებული B-სთან, გამრავლებული A შეფარდებული B-სთან და ასე შემდეგ, n-ცალი თანამამრავლია, მაშინ ეს არის მრიცხვერში იქნება A ხარისხად n-ის შეფარდება B ხარისხად n-თან. მეხუთე, რაღაცა A რიცხვი თუ n ხარისხში და მიღებული რიცხვი ადის m ხარისხში, თურმე ეს არის A ხარისხად n გამრავლებული m-ზე. Ну, ეს რატო? A ხარისხად n ხარისხად m-ი რა არის ჩემთვის? ეს არის ჯერ შიგნიდან რო დავიწყოთ, ესე იგი A ჯერ A ჯერ A, ანუ ფრჩხილებს შიგნიდან რო დავიწყო, ეს არის n-ცალი A ხარისხად m. ეს კი რა არის? ეს თავის მხრივ არის n-ცალი A, მერე კიდე n-ცალი A და ასე შემდეგ. Ანუ შესაბამისად რა, n ჯერ m-ცალი A იქნება. ეხლა მეგობრებო, მინდა ყურადღება მივაქციო მესამე თვისებას, შემდეგი თვალსაზრისით, რომ ნუ მესამე თვისება ხშირად შებრუნებული მიმდევრობითაც ძალიან ხელსაყრელი არ, ანუ რას გულისხმობ. თუ კი მექნება, ანუ ამას დავარქვათ, მოდი, ესე იგი 3 შტრიხი რო დავარქვათ, ესე იგი თუ კი მექნება სხვადასხვა ფუძიანი, მაგრამ ტოლი ხარისხის მაჩვენებლიანი ხარისხების ნამრავლი, შემიძლია ჯერ ფუძეები გადავამრავლო და მერე ავიყვანო შესაბამის ხარისხში. Და ხალხურ შემთხვევაში ძალიან ხელსაყრელი არის ეს. ისევე როგორც მეოთხე შეიძლება, ესე იგი პირიქით გამოვიყენოთ და ძალიან ხელსაყრელი იყოს. ეხლა რიცხვის 0 ხარისხზე მინდა ორი სიტყვით ვისაუბროთ. რიცხვის 0 ხარისხი რას ნიშნავს? ესე იგი A ხარისხად 1 გავიგეთ, რომ 1 თანამამრავლია, A ხარისხად 2, ესე იგი A ჯერ A. A ხარისხად 0
ახარის ხათ 0 როდის მიიღება და მინდა ყურადღება მივაქციოთ მესამე ესა მეორე წეს ტოლფუძიანი ხარისხების გაყოფისას აი მაგალითად ახარის ხათ 3 რო გავყო ახარის ხათ 3-ზე ეს იქნებოდა ახარის ხათ 3-3 ანუ ეს უნდა ყოფილიყო ახარის ხათ 0 აჰა ესე იგი რა შეიძლება იყოს მაშინ ახარის ხათ 0 ახარის ხათ 3 რო ახარის ხათ 3-ზე გავყო ეს ხო 1 ამიტომ ახარის ხათ 0-ს დაარქვეს 1 ანუ ახარისხად 3-ზე ხომ არ არის ნებისმიერი კ ახარისხისთვის ასე იქნებოდა ხო ახარისხად კ გაყოფილი ახარისხად კ-ზე ეს არის ახარისხად კ-ს მინუს კ და ეს არის ახარისხად 0 და ეს უნდა იყოს 1 მაგრამ ახარისხად 0 უდრის 1 სწორია ხოლო 1 შეზღუდვით რომ არ უნდა იყოს თვითონ 0 რატო ა თუ 0-ია მაშინ ახარისხად კ გაყოფილი ახარისხად კ-ზე ამ მოქმედებას ვერ ვასრულებ ანუ ახარისხად 0 რომ მივიღო, ესე იგი ახარისხად კა უნდა გავყო ახარისხად კაზე და ა თუ 0-ია, 0-ის 0-ზე გაყოფო მომიწევს და არ შეიძლება. ანუ შესაბამისად, ესე იგი ეს მე-6-ე წესად შეიძლება დავწეროთ, რომ ახარისხად 0 უდრის 1 გარდა როცა ა უდრის 0-ს. ხა მეორე წესის ასევე შემდეგი გამრცობა ანუ ტოლფუძიანი ხარისხების გაყოფის ა ვთქვათ, n-ი არ არის მეტი m-ზე და უკვე ტოლია. ანუ გასაგებია მაშინ ახარისხად n-ი გავყოთ ახარისხად m-ზე, იქნება მაინც ახარისხად n მინუსები და n-ი და m-ი თუ ტოლია, იქნება 0 ხარისხი და იქნება 1. არ უდრის 0-ს. მაგრამ ვთქვათ, n-ი ნაკლებია m-ზე. მაგალითად a კუბი გავყოთ a მე-5 ხარისხზე. Ну ეს რა არის? წილადი სახით რო დავწერო, a კუბი შეფარდებული ახარისხად 5-თან და შეიკვეცება a კუბი 3 ცალია და 1 შეფარდებული ახარისხად 2-თან. დიახ, ესე იგი, არა და იმ წეს ის წესი რომ გამოვიყენოთ მეორე წესი ესე არის ახარისხად 3-5, ეს არის ახარისხად -2. Ну, ამიტომაც შემოიტანეს რიცხვის ნატურალური ხარისხის მერე რიცხვის მთელი ხარისხი და სწორედ ეს რა თქმა უნდა გაგიგიათ, ეს ახარისხად -n-ის აღნიშნავენ 1 შეფარდებული ახარისხად n-თან. ხო? ამიტომ შეზღუდვა რომ ა n-ი მეტი ანტოლი m-ზე ისე ახაც შეგვიძლია მოხსნათ, დავტოვოთ ერთადერთი რომ არ უდრის 0-ს და მეორე წესი, ტოლფუძიანი ხარისხების გაყოფის წესი, მთელი ხარისხები თუ გვაქვს განმარტებული, ეს წესი მაშინაც იმუშავებს მეგობრებო. ეს არის ხარისხზე ძირითადი მოქმედებები და თვისებები. ეხა რას ეწოდება ერთ წევრი და ერთ წევრზე მოქმედებები. რიცხვების, ცვლადების და მათი ხარისხების ნამრავს, ნატურალური ხარისხების ნამრავს ერთ წევრი ეწოდებაო, ასე ხშირად შევხვდებით, ანუ რას ნიშნავს ეს? აი მაგალითად x კუბ ჯერ y, ეს არის ერთ წევრი. 4x კვადრატი, ეს არის ერთ წევრი. x მესამე ხარისხი, ეს არის ერთ წევრი. ესე იგი რატო? ეს არის ცვლადები, ხარისხები და რიცხვების ნამრავლი. ანუ სულ ნამრავლი უნდა იყოს. ერთ წევრებზე რა მოქმედებებზე შეიძლება ვისაუბროთ? ორი ერთ წევრი რო ერთმანეთზე გავამრავლოთ, ისევ იქნება ერთ წევრი რა. a b კვადრატი რომ გავამრავლოთ, ეს ერთ წევრი რომ გავამრავლოთ, ვთქვათ 3 a კუბ b x-ზე, ну ეს იქნება 3 a მე-4 ხარისხი b კუბ x-ი, ხო? გამრავლების წესი ჩვეულებრივად და ხარისხზე მოქმედებები ჭირდება. ეხა ერთ წევრზე თუ საუბრობთ, რამდენიმე ერთ წევრის ჯამი რაღა არის? რამდენიმე ერთ წევრის ჯამს გვია მრავალ წევრი. მაგალითად 3 a კვადრატს პლუს 2 a b მინუს 4 a კუბი, ეს არის თქვა 3 წევრი. 3 შესაკრებიანია. პირველი ერთ წევრია 3 a კვადრატი, მეორე ერთ წევრია 2 a b და მინუს 4 a კუბია მესამე ერთ წევრი. ერთ წევრის და მრავალ წევრის ნამრავლი რა იქნება? ანუ მრავალ წევრი გავამრავლოთ რაღაც ერთ წევრს a b-ზე თქვათ. Ну ეს იქნება მრავალ წევრი და ამ შემთხვევაში ეწოდებული განრიგებადობის კანონი დისტრიბუციულობის თვისება შეკრების და გამრავლების მიმართ მუშაობს და ანუ როგორ პირველი ერთ ესე იგი აი ეს ერთ წევრი მ მრავალ წევრის თითოეულ ერთ წევრზე უნდა გადავამრავლო. პირველ ერთ წევრზე რო გადავამრავლო იქნება 3 a კუბ b + 2 a კვადრატ b კვადრატი და მინუს 4 a მე-4 ხარისხი b. Ну მრავალ წევრის მრავალ წევრზე გამრავლება რა არის? მრავალ წევრის მრავალ წევრზე ნამრავლი. მაგალითად a - 2b + 1 მრავალ წევრი გავამრავლოთ a + b-ზე.
როგორ უნდა გავამრავლო მრავალ წევრ მრავალ წევრზე და ერთი მრავალ წევრი თითოეული ერთ წევრი უნდა გავამრავლო მეორე მრავალ წევრის თითოეული ერთ წევრზე ცალ-ცალკე. Ну, 6 შესაკრები მიიღება, შესაძლოა მსგავსი შესაკრებები იყოს და უნდა შევაერთოთ შემდეგ მსგავსი შესაკრები. Ანუ რას გულისხმობ? A უნდა გავამრავლო 3 ერთ წევრზე, იქნება a კვადრატს პლუს 2ab პლუს a პლუს ab მინუს 2b კვადრატს პლუს b. Ანუ მსგავსი შესაკრებები იქნება ეს 2ab და ab და შეგვიძლია გადავწეროთ სტანდარტული სახით ეს მრავალწევრი a კვადრატი პლუს 3ab პლუს a მინუს 2b კვადრატს პლუს b. აი ესეთი 5 წევრი მიიღება თურმე როცა მიუყვა სტანდარტულ სახემდე. Რა არის შემოკლებული გამრავლების ფორმულები? Აი მაგალითად მრავალწევრი, ანუ 2 წევრი არის a პლუს b, რო გავამრავლო 2 წევრზე a მინუს b-ზე. Ну, შეგვიძლია წევრ-წევრად გადავამრავლოთ და მივიღებთ რას? A კვადრატს მინუს AB პლუს AB პლუს მინუს B კვადრატი. აქ მინუს AB და პლუს AB ეს ერთ წევრები მსგავსები ერთმანეთს აბათილებს და რჩება A კვადრატს მინუს B კვადრატი. Ანუ A პლუს B გავამრავლოთ A მინუს B-ზე. ორი გამოსახულების ჯამისა და იგივე ორი გამოსახულების სხვაობის ნამრავლი არის ამ ორი გამოსახულების კვადრატების სხვაობა. Ну, ასევე, თუკი a პლუს b-ს გავამრავლებდი a პლუს b-ზე, ანუ ეს რა არის? a პლუს b-ს კვადრატი, რას მივიღებდი? a კვადრატს პლუს ab-ს პლუს ab-ს პლუს b კვადრატი, ანუ a კვადრატს პლუს 2ab-ს პლუს b კვადრატი. Ანუ ორი გამოსახულების ჯამის კვადრატი არის ამ თითოეული ამ გამოსახულების კვადრატებს დამატებული მათი გაორკვეცებული ნამრავლი. Რა ხდება გამოკლების სხვაობის კვადრატის დროს? A კვადრატს მინუს 2ab-ს პლუს b კვადრატი მიიღება. ასევე საჭირო და ხშირად გამოსაყენებელი გახლავთ ორი გამოსახულების მაგალითად ჯამის ნამრავლი იგივე ორი გამოსახულების სხვაობის არასრულ კვადრატზე. არასრული კვადრატი ქვია, ესე იგი, სრული კვადრატი ქვია გამოსახულებას a კვადრატს პლუს 2ab-ს პლუს b კვადრატი, ან a კვადრატს მინუს 2ab-ს პლუს b კვადრატი. პირველი გახლავთ ჯამის კვადრატი, მეორე გახლავთ სხვაობის კვადრატი და არასრულ კვადრატს უწოდებენ თუ ეს ორიანი გაორკვეცების ორიანი არ უწევია, როგორც აქ. Ანუ ჯამი გავამრავლოთ სხვაობის არასრულ კვადრატზე, ამას თუ წევრ-წევრად გავამრავლებ, ეს არის ამ ორი გამოსახულების კუბების ჯამი. იგივე არის სხვაობას თუ გავამრავლებ, მსგავსი არის თუ სხვაობას გავამრავლებ ჯამის არასრულ კვადრატზე, მაშინ მივიღებ გამოსახულებების კუბების სხვაობას. ჯამის კუბი, ორი გამოსახულების ჯამის კუბი, ეს არის a კუბს პლუს 3a კვადრატ b-ს პლუს 3ab კვადრატი და პლუს b კუბი. Ну, როცა მინუსი არის a მინუს b-ს კუბი, ესე იგი რა ხდება? a მინუს b შეიძლება წარმოვიდგინოთ, ეხა თუ დავფიქრდებით, რომ a-სა და მინუს b-ს ჯამი და გამოვიყენოთ პირველი ფორმულა. ანუ იქნება a კუბი მინუს 3a კვადრატ b პლუს 3ab კვადრატი და მინუს b კუბი. მრავალ წევრის კვადრატისთვისაც შეგვიძლია ვთქვათ, ეხა ჩვენ ორ წევრის კვადრატი დავწერეთ სხვაობის ორი გამოსახულების ჯამისა და სხვაობის კვადრატი. Zogadat 3 წევრისთვისაც შეგვიძლია და მრავალ წევრისთვისაც შეგვიძლია. Ანუ თქვათ a პლუს b პლუს c კვადრატი, ეს არის თითოეული ერთ წევრის კვადრატს დამატებული ყველა შესაძლო გაორკვეცებული. Ну 3 წევრზე კი არ არის ეს მხოლოდ, ბატონო. Ну ნებისმიერი მრავალ წევრი რო იყოს, ხო? ნებისმიერი მრავალ წევრი, თქვათ 4 წევრი ან არ ვიცი, სულ ერთია, ნებისმიერი მრავალ წევრი, მრავალ წევრის კვადრატი a პლუს b პლუს c პლუს d და რამდენი შესაკრებიც არ უნდა იყოს კვადრატი, ეს არის თითოეული ერთ წევრის კვადრატი დამატებული ყველა შესაძლო გაორკვეცებულში, რაც გულისო. A-სა და b-ს გაორკვეცებული ნამრავლი, a-სა და c-ს, a-სა და d-ს, b-სა და c-ს, b-სა და d-ს, c-სა და d-ს. Ну, დავუმატოთ ყველა შესაძლო გაორკვეცებული ნამრავლი. იბადონო, ესეთი შემოკლებული გამრავლების ფორმულა
formulele შეიძლება ჩამოწეროთ და მრავალწევრის მრავალწევრზე გამრავლება შეიძლება ხელით მოახერხოთ წევრ-წევრად როგორც ვთქვით ან არა და რაღაც რიგ შემთხვევებში ფორმულები გვახსოვდეს და ფორმულები გამოვიყენოთ. Არის მრავალწევრის მამრავლება დაშლა. Ას ნიშნავს მრავალწევრის მამრავლება დაშლა. Შესაძლოა მქონდეს რაიმე მრავალწევრი, მაგალითად 4x კვადრატს პლუს 6x მრავალწევრი, ანუ ორ წევრი დაშალე მამრავლებად, ანუ რაღაცა ორი გამოსახულების ნამრავლად. Მამრავლება დაშლის ერთ-ერთი ძირითადი მეთოდი, გახლავთ, ყველაზე ხშირად გამოყენებადი და წარმატებით უნდა გამოვიყენოთ ხოლმე აუცილებლად, როცა საჭირო იქნება, ეს არის ფრჩხილებს გარეთ გატანა საერთო თანამამრავლის. Ამ შემთხვევაში საერთო თანამამრავლად 2x გვევლინება და 2x გადის ფრჩხილებს გარეთ. Ფრჩხილში გვჭირდება 2x + 3. Ანუ გახდა ერთ წევრისა და ორ წევრის ნამრავლი. Ანუ მამრავლება დატანის, მამრავლება დაშლის ერთ-ერთი მეთოდი, გახლავთ ფრჩხილებს გარეთ გატანა. Არის კიდე დაჯგუფების მეთოდი. დაჯგუფების მეთოდი რას ნიშნავს? Რომ დავაჯგუფოთ ჯგუფებად და ისე გავიტანოთ რაღაცები ფრჩხილებს გარეთ ან შევსაბამოთ ფორმულები. Მაგალითად 3ax პლუს 3a პლუს მაგალითად 2x პლუს 2. აი ეს 4 წევრია. ეს უდრის. Ვათ პირველი 2 წევრი და რო დავაჯგუფოთ და იქიდან გავიტანოთ 3a, ფრჩხილში დაგვრჩება x დამატებული 1. შემდეგი 2 წევრიდან რო დავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ 2, ფრჩხილში დაგვრჩება x + 1. Ეხლა რა გამოდის? 3a ჯერ x + 1 და 2 ჯერ x + 1. ეხლა ფრჩხილებს გარეთ გავიტანოთ x + 1 და ფრჩხილში დაგვრჩება 3a + 2. ანუ ეს 4 წევრი და ეშალა 2 ორ წევრის ნამრავლად. Ну, ამას დაჯგუფების მეთოდი, დავაჯგუფეთ და შემდეგ ფრჩხილებს გარეთ გავიტანეთ, ამიტომ ამას ხშირად დაჯგუფების მეთოდს უწოდებენ. Არის ფორმულა, ანუ თუ კი შემხვდა მაგალითად მრავალწევრი 4x კვადრატს პლუს 4x + 1, არც ფრჩხილებს გარეთ გადის რამე, არც ვაჯგუფებ და ეს მივხვდი პირდაპირ რომ არის 2x დამატებული 1-ის კვადრატი, რატო ფორმულა 2x + 1-ის კვადრატი, რო ავიყარო კვადრატში შემოკლებული გამრავლების ფორმულებით, ამას მივიღებ. Ანუ ფორმულაც უნდა გამოვიყენოთ მრავალწევრის მამრავლებად დასაშლელად. Da, nu არის კიდე მრავალწევრები, რომელსაც არ ერთ ფორმულას მიუსადაგებ, ერთ დაჯგუფებას მოახერხებ, რაღაცა ხელოვნურად, ხელოვნური გზით შეიძლება მოახერხო. მაგალითად, აჰ არის ხაც, რაგაისად 4 + 4. აი დაშალეთ მამრავლებად 2 წევრი. ეს უდრის ხელოვნურ გზაში რას გულისხმობ? მაგალითად, აჰ არის ხაც 4-ს დავუმატოთ 4a კვადრატი და გამოვაკლოთ 4a კვადრატი. Плюс 4 და გამოვაკლოთ 4a კვადრატი. Პირველი 3 შესაკრები ერთად რო დავაჯგუფოთ, ეს გახლავთ a კვადრატს + 2-ის კვადრატი და გამოვაკლოთ 4a კვადრატი. ჯერ არ არის დამრავლი, ჯერ სხვაობა. თუმცა ეს რა არის? ეს არის a კვადრატს + 2-ის კვადრატს გამოკლებული 2a-ს კვადრატი. Ანუ ეს არის კვადრატების სხვაობა, ორი გამოსახულების კვადრატების სხვაობა. Და ეს არის ამ ორი გამოსახულების სხვაობა. Ავამრავლოთ იგივე ორი გამოსახულების ჯამს. აი დაიშალა ნამრავლად. Ну ხელოვნური გზა შეიძლება დავარქვათ ამას, თუ ის დანარჩენები არ გშველის, რაღაცა მსგავსის გაკეთება შეიძლება დაგვჭირდეს და მოგვიწიოს. Ну მრავალწევრის მამრავლება დაშლა რატო არის მნიშვნელოვანი და ასოით გამოსახულებიანი გამოსახულებების ზემოქმედებების შესასრულებლად არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვათ, შეკრება დამჭირდება, გამოკლება დამჭირდება, გაერთიანება დაჭირდება ამას და აუცილებლად მნიშვნელების მამრავლება დაშრა უნდა, ან წილადის წილადზე გამრავლება რომ დაჭირდეს, ამ შემთხვევაშიც მამრავლება დაშლა ჭირდება. ანუ მრავალწევრის მამრავლება დაშლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია და ანუ მნიშვნელოვანია რომ კარგად შევისწავლოთ. შეგახსენებთ რომ ჩვენი ვიდეოები განკუთვნილი არის იმ ადამიანებისთვის, ვინც ეროვნულ გამოცდაზე მათემატიკას აბარებს, ითვლება რომ გარკვეული ცოდნა ადამიანებს აქვთ ამ მიმართულებით და ჩვენ ვეხმარებით ამ ცოდნის გაღმავებაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.